ჩვენს ეთერში დავბრუნდით და გადაცემის მესამე ბლოკის ნომარი ქუთაისის საკრებულოს დეპუტატი, გამარჯვების მაჟორიტარი ქალბატონ ნატო ქათამაძე. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ქალბატონ ნატო, რომ მოგზანდით. რესპუბლიკური პარტია, ესეც უნდა აღვნიშნოთ. ხშირ შემთხვევაში ახლა მე უკვე ვიბნები, უმრავლესობაში უნდა წარგადგინოთ, ჯერჯერობით რესპუბლიკური პარტია არაფერი არ შეცვლილა არჩევნებამდე კოალიციაში, უმრავლესობაში კოალიციაში, თუმცა დამოუკიდებლად გამოვა არჩევნები. Და თქვენც მე როგორც ვიცი, იქნებით საკმაოდ მაჟორიტარობის. ჯერ მივესალმები. კი ბატონო, მივესალმები. მიუხედავად გვიანია, მაგრამ საღამომშვიდობისა, დიდი მადლობა მოწვევისთვის, უსმინეთ თქვენს ორ სტუმარს. დიდი მადლობა თქვენ რომ მოგწანეთ. და ბევრი კითხვები მაქვს მათთან დაკავშირებითაც, მაგრამ იმედია, ალბათ მარტო ჩემი კითხვებისთვის არ მოსულა თქვენ საფალო შეკითხვები და მე მზადავ. დავიწყოთ თქვენ. ყველა იმ შეკითხვას, რაც გაგიჩნდებათ, მე მოპასუხო და საზოგადოების ინტერესი და ბატონო, დავიწყოთ თქვენი დღევანდელი ბრიფინგის თემით. განცხადება, რომელიც თქვენ დღეს გააკეთეთ, ქუთაისის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე ნიკა ლატარია, როგორც თქვენ ამბობთ, მოგაყენათ სიტყვაზე შევრაცხყოფა, ანუ თემა მაყურებელი რომ ჩავაყენოთ საქმის კურსში, თუმცა ინფორმაცია მიეწოდებოდათ მათ ჩვენი საინფორმაციო გამოშვებებიდან. აი არგოს კაფე არგო, რომლის შესახებაც ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია ჩვენი გადაცემის წინა ბლოკის სტუმრებმაც, ისაუბრეს ამასთან დაკავშირებით. თავად თქვენს ბრძანდებით წინააღმდეგი არგოს მშენებლობის, ზოგადად რა ხდება და რატომ მოხდა კონფლიქტი, ერთგვარად სიტყვაზე დაპირისპირება თქვენსა და ბატონ ნიკას შორის? მე მინდა ერთი რამ დავიწყო თავიდან, რაც მოხდა 2013 წლის 6 აგვისტოს. ნანა გაგუამ განცხადებით მიმართა მაშინდელ ქალაქის მერს დიმიტრი კოპალიანს. და განცხადებაში მითითებულია, რომ ცხოვრობ უცხოეთში, ვიშოვნე ფული, მინდა დავაბანდო და ეუბნებოდა კონკრეტულად 3-4 არის მიმდებარე სკვერი, მომეცით, იჯარით და თავისი პირობები ქონდა ამ მიმართულებით. თქვენ გახსოვთ ალბათ ნანა გაგუა ვინ არის კაპიტანი? ნანა გაგუა არის გოჩა თევდორაძის კარის მეზობელი და თქვენ ძალიან კარგად გახსოვთ დიმიტრი კოპალიანის გოჩა თევდორაძე ალბათ გოჩი თქვენ ძალიან კარგად გახსოვთ დიმიტრი კოპალიანის წასვლის დროს გაკეთებული განცხადება. ის ამბობდა, მე ატკატებზე არ დაველაპარაკე და სწორედ ეს გახდა საფუძველი, რომ მე დავტოვო ეს თანამდებობა. ანუ სწორედ გოჩა თევდორაძე, აი ამ 3-4 არის მიმდებარეთ, უყენებდა პირობებს და მოგახსენებათ, ვერ გაუძლო კოპალიანმა ამზე წოლას და წავიდა. ამის შემდეგ 30 აგვისტოს ხამას მარგველაშვილის ბრძანებით, ნომერი 98 ბრძანება არის, აღნაგობის ფორმით სარგებლობაში გადაეცა ქალბატონ ნანა გაგუას. თუმცა 2 სექტემბერს 2013 წელს ქუთაისის მერის მიერ, იყო საუბარი კოტელომიძის მიერ, უკვე გაფორმდა ხელშეკრულება ამასთან დაკავშირებით. ნუ ყველაზე მთავარი რაც არის, ასე აღნიშნავს კიდეც ამჟამინდელი მოქმედი მერი ქალაქის, რომ წინა ხელისუფლების პირობებში მოხდა გადაცემა. მოდი ახლა მივყვეთ ამას და ნუ გამოიკვეთება ეს წინა ხელისუფლება თუ ახალი ხელისუფლება. საკრებულოში ანუ იყო ძველი ხელისუფლება, შემდეგ გადმოპორტირდნენ ახალ ხელისუფლებაში, ახლა ძველი ძახის ჩემი არ არის, ახალი ძახის ჩემი არ არის. ანუ ვისი არის ღმერთმაიც ის, მაგრამ ფაქტი იყო, რომ ეს ფაქტი მოხდა. ამის შემდეგ აი ვინ იყვნენ გადმოპორტირებულები კიდევ 9 ოქტომბერს ფუძნდება შეპესე ანასტასია, რომლის დამფუძნებელი არის ნიკა ლატარიას დედა, 60% წილის მფლობელი და 40% წილის მფლობელი არის სწორედ ის ნანა გაგუა, რომელმაც განცხადებით მიმართა კოპალიანს. და სწორედ ფორმდება ხელშეკრულება და ყველაზე საინტერესო მე მინდა ქუთაისის მოსახლეობას ის უთხრა. ქირად განესაზღვრა, თუ კი იქ აშენდებოდა სასტუმრო, რომელზეც იყო საუბარი, ქირა უნდა გადახდილიყო 4600 ლარი წელიწადში, რაც თვეში იყო 383 ლარი. ანუ ეს იმდენად მიზერული თანხა, ეს იმდენად არაფერი არ არის, რომ ეს იყო სასაცილო თანხა, მაგრამ სწორედ ეს იყო მიზეზი კიდევ ერთხელ უსვამხას დიმიტრი კოპალიანის წასვლისა და პროტესტისა, სხვა პრობლემებთან ერთად. ამის შემდეგ, როდესაც ჩვენ მოვედით ხელისუფლებაში და აღმოჩნდა, რომ დააბრალეს აბესაძეს და კინოსაქართველოს მეპატრონეს, აღმოჩნდა, რომ იქ ვერ იყო
სარგებლიანი ადგილი და ნუ მოეწონათ რიონის მიმდებარე ტერიტორია და შემოვიდნენ წინადადებით რომ ქალაქის მერს განცხადებით მომართეს რომ გთხოვთ სანაცვლო ფართი ჩვენ მზადა ვართ დავთმოთ და ავიღოთ რიონის მიმდებარე და მიუთითებდნენ სკვერს ჯერ ერთი მე რაც საკრებულოში ვარ პირნათელი ვარ ჩემს ამომრჩეველთან ქუთაისის მოსახლეობასთან და საქართველოს მოსახლეობასთან არც ერთი სკვერის გასხვისებაზე არც ერთი ტროტუარის გასხვისებაზე ხმა არ მიმიცია და არც მიცემ არასოდეს იმიტომ რომ ეს ქალაქი არ არის დეპუტატების ეს ქალაქი არის ხალხის იმ ხალხის რომელმაც ჩვენ დობა გამოგვიცხადა რომელმაც ჩვენ იქ დავქსვა და ეხლა უნდა ვიზრუნოთ ზუსტად იმ ხალხის კეთილდღეობისთვის მათ უნდა კონდეს წვანე საფარი მათ უნდა კონდეს დასვენების საშუალება თუმცა ამ კონკრეტულ ადგილზე ამბობენ ქაპიტონატო რომ წვანე საფარი არ დაზიანდებოდა თქვათ იქ არ ფუჭდება რაიმე აი მოდი მიუყვება რა შეიძლება საკრებულოს ხდომაზე როდესაც ეს გამოიტანეს და მე წამოღებული მაქვს საკრებულოს განკარგულება რომლითაც საკრებულო მიმსჯელა და მისე სანაცვლო ფართი შეპესე ანასტასიას. მე გავაპროტესტე. სამწუხაროდ მაშინაც სერიოზული პროტესტი მოყვა ამას ბატონი ლატარიასგან. ჩემმა კოლეგა დეპუტატებმაც მაშინ ხარი დაუჭირეს, თუმცა მე დღესაც ვამბობ და ვაფიქსირებ. მირზაანის უკან. რიონის მიმდებარედ. პრესტიჟულ ადგილას თანხა განსაზღვრული არის წლიური 6600 ლარი და თვეში გამოდის 523 ლარი. აი ახლა მე ვკითხულობ ერთი წამით, არა უნდა დავასრულო. ახლა მე ვკითხები ქუთაისის მერიას. მირზაანის უკან კაფე თვეში რო 523 ლარს გადაიხდის. ეს არ არის ქალაქის დაცინვა? ვის ატყუებე? და კიდე უფრო მეტი. პირდაპირ ხელშეკრულებაში ჩაუდეს ანასტასიას აღნაგობის ქირის შემოდინება დაიწყოს 2017 წლის 1 სექტემბრიდან. ანუ რა? 2017 წლის 1 სექტემბრამდე აი ამ 523 ლარის გადახდიდანაც გათავისუფლებულია ყოველთვიურად ის ადამიანები. რა ხდება? რა ხდება? თქვენ ამბობთ რომ აქ არის ნიკო ლატარიას ინტერესები. აი სწორედ ახლა მანდ მივდივა, როდესაც მე საკრებულოს ხდომაზე ეს საკითხი დავაყენე. მაშინ გააკეთა ნიკო ლატარიამ განცხადება, რომ რადგანაც ის იყო საკრებულოს წევრი და დედამისს ჰქონდა ეს ფირმა, მან გაასხვისა და გაასხვისა მოსკოვში მოქმედ ბიზნესმენზე. მოვიკითხე, ვინ იყო ის მოქმედი ბიზნესმენი და აღმოჩნდა გოჩა შარაბიძე. მისი კარის მეზობელი გია შარაბიძის შვილი, ეს ის გია შარაბიძია, რომლის ვიცემერობის დროსაც მოხდა შეპესე იმისთვის ნანა გაგუასთვის ინფარქტის გადაცემა და ეს ის გია შარაბიძია, რომელიც ჩოთა მურღულიამ დასუფთავების სამსახურში უფროსის მოადგილე დანიშნა და პლუს ამას ეს ის გია შარაბიძია, რომელიც პატრიოტ ალიანსის გოჩა თევდორაძის მარჯვენა ხელია. შემდეგ მეორე მეწილე მეუბნება რომ მე გავასხვისე კახაბ რეგაძეზე ელიტ ელექტრონისის ქსელის წარმომადგენელი ყოფილა. ანუ და როგორც მე მახსოვს ამ ელიტ ელექტრონისის წარმომადგენელს ჩვენ მეორე სანაცვლო ფართის ანალოგიური სხვაგან მივეცით გაჩერებაზე რუსთაველზე რომ იყო თუ არ ცდები. ანუ რა გამოდის? გამოდის ის რომ წინა ხელისუფლებამ რომ შეცდომები დაუშვა. წინა ხელისუფლებამ რომ უკანონოდ გაასხვისა. ჩვენი ხელისუფლება ამ ყველაფერს აправებს. ჩვენი ხელისუფლება ამ ყველაფერზე დასტურს ამბობს და უფრო საინტერესო ის არის, რომ მას ეძახის კეთილსინდისიან მყიდველს და მე ვერაფრით ვერ დავიჯერებ, რომ შეპესი ანასტასია ანა გაგუასგან არის კეთილსინდისიანი მყიდველი, ან უფრო მეტად ეს გოჩა შარაბიძე კეთილსინდისიანი მყიდველია, აი ხლა შეპესი ანასტასიას მემკვიდრეობის. მე ერთ რამეს ვერ ვიგებ. რატომ ატყუებენ საზოგადოებას და მე ერთი რამე მინდა ქუთაისის მოსახლეობა ნიშნოს. ნიკა ლატარიას პასუხი მომისმენთ ქაპიტონატო და შემდეგ თქვენ ისე გიქნებათ რომ ისაუბროთ სამწუხაროდ ბატონმა ნიკამ დღეს ვერ მოახერხა ჩვენ რა თქმა უნდა შევთავაზეთ რომ ეთერში მოსულიყო და თუნდაც დებატის ან თუნდაც შემდეგ მარტო გაეცა პასუხები თქვენი კითხვებისთვის მაგრამ როგორც პრესამსახურმა განმარტა და როგორც ჩვენც ვიცით ბატონი ნიკა დღეს აღამოს ქალაქში არ იმყოფება კომენტარი ნიკა ლატარიასი რომელიც მან ქალაქის დატოვებამდე ჩვენ საინფორმაციო სამსახურს მისცა. დაგვიბარ
არანაირი ინტერესი არ მაქვს, თორე მე ბიზნესიდან მოვდივარ, ვიტყოდი, არ მაქვს დასამალი აბსოლუტურად არაფერი. ყველა ჩემი ბიზნესი იცის ამ ქალაქმა, ამ ქალაქში საქმიანობ დიდი ხანია, ბიზნესს სხვა წარმოებ და მიმაჩნია, რომ ეს თა პოლიტიკური თემაა. რა ვიცი, ალბათ ქალბატონ ნატოს აინტერესებს ზედმეტად იმესთან შევიდეს კონფლიქტში. იყო მსგავსი შემთხვევები ადრეც, მე მას განუმარტე, საზოგადოებას განუმარტე და კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ იქ არანაირი ინტერესი მკაფებართან მე და არ ჩემ ოჯახის რომელიმე წევს არა. ეს ცოტა უფრო ძველი ისტორია, კინო საქართველოს მიმდებარე ტერიტორიასთან დაკავშირებით იყო, გაიცა იქ წინა ხელისუფლების დროს მიწის ნაკვეთი, როდესაც ბიზნესში ვიყავი, მაშინ იყო ჩემ და მის შემოთავაზება, რომ იქ კაფებარი ან რამე ბიზნესი გვეკეთებინა. თუმცა მოყვა ამას საზოგადოებიდან ცუდი რეაქცია, მე გავეთიში ამ სიტუაციას, ხოლო შემდეგ როდესაც საკრებულოში მაჟორიტარად შემოვედი, უკვე შემდეგ დადგა ის თვის წესრიგში, რომ კინო საქართველოს გახსნასთან დაკავშირებით მისი მფლობელი თენგიზ აბესაძე ითხოვდა, რომ ის ნაკვეთი მას გადაცემოდა, მოხდა გადაცვლა იმ მიწის ნაკვეთი ანალოგიური პირობებით, ისევ აღნაგობის უფლებით, იჯარით, ზუსტად მირზანის მიმდებარე ტერიტორიაზე. მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი ობიექტი კეთდება, ვიცნობი მხალს, ვინც აკეთებს ამ ბიზნესს, მსუბუქი კონსტრუქციის, არა მარტო ქალაქის მერიიდან გაიცა, ნებართვა იქ შეთანხმდა კულტურის მემკვიდრეობასთან, შეთანხმდა დეპარტამენტთან, რომ მდინარის მიმდებარე ტერიტორიაა და ვფიქრობ, რომ ალბათ ძალიან კარგი ობიექტს მიიღებს ქალაქი. და ჩემი იყო გარკვეული პერიოდი თავიდან, როდესაც შემომთავაზეს, თუმცა მე არ ვიცოდი თუ იქ ასეთი პრობლემები წარმოვიდოდა, გულისხმობ სამი ოთარის მიმდებარე ტერიტორიას. შემდეგ მალევე რამდენიმე თვეში ჩვენ გამოვედით იქედან და განვაცხადეთ და უთხარით ჩემ ყოფილ პარტნიორებს, რომ არ გვინდოდა ასეთ კონფლიქტურ ბიზნესში მე არა მაქვს იმის პრობლემა, რომ რაღაც ვირმესთან კონფლიქტში შევიდე ან საზოგადოებას დაუპირისპირდე ნებისმიერი ბიზნესის გამო. არა, ჩვენ დავტოვეთ. არა, ჩვენ დავტოვეთ იქ ბიზნესის წილი და გამოვედით იმის გამო, რომ იქ უკვე არ იყო. არა, არც გვიყიდია. ეგ როგორი თემა იყო, იცი? მათ კონდათ მიწა აღებული აღნაგობის უფლებით, რომელ მიწაზეც უნდა განხორციელებულიყო ბიზნესი და ანუ მოგეხსენებათ, ნულოვანი იყო, არაფერი არ იყო იქ. მიწა იყო ცარიელი, რომელიც იჯარის თანხას იხდიდნენ ყოველწლიურად მერიაში. ასე იყო თავიდან, თუმცა ბიზნესი არ შედგა და საზოგადოების პროტესტიდან გამომდინარე მალევე რამდენიმე თვეში ჩვენ ის ბიზნესი მივატოვეთ და წამოვიდეთ. ნატოვეთ 60%-ის სადაც გქონდათ. წამგებიანიც არ იყო და არც მომგებიანი იყო, არ შედგა ბიზნესი. ანუ შეფასე ანასტასიასთან არაფერი არ აკავშირებს ხოლმე ჯოხს. არაფერი, ღმერთის წინაშე შემიძლია დავითო, რომ ნამდვილად არ. ნატო ქათამაძე გამოირჩევა საერთოდ კონფლიქტურობით. თქვენ შეგიძლიათ არქივში ნახოთ ნებისმიერი საკრებულოს ხდომა, როგორ პროვოკაციებზე მოდის, არა მარტო ჩემს მიმართ, ნებისმიერი დეპუტატის მიმართ, ქალაქის მერის მიმართ და რიგითი კომისიის ხდომა მისთვის იყო ასეთივე, განსაკუთრებით ვატყობთ, რომ კოალიციის დაშლის შემდეგ უფრო პროვოკაციებზე მოდის და აქედან გამომდინარე იყო არავითარი აბსოლუტურად იქ ზედმეტი შეურაცხყოფა არ ყოფილა, გარდა იმისა მუდმივად რო ცდილობს, რომ გამოგვიყვანოს წობიდან და ერთ-ერთი ჩვეულებრივი მისი, ასე რომ ვთქვა, გამოხტომა იყო. ეს იყო ნიკა ლატარიას კომენტარი, რომელიც მან საინფორმაციო სამსახურს მისცა. კაპიტან ნატო საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე ბატონი ნიკა ცალსახად გამორიცხავს მის რაიმე დაინტერესებას, ამბობს, რომ არ დავმალავთ, უკვე რაიმე ბიზნეს ინტერესი იქნება. მერია ამბობს, რომ თითქმის ყველა შესაბამის სამსახურს აქვს ნებართვა გაცემული, სწორედ იმ ადგილზე კაფის მშენებლობის. თქვენ ამბობთ, რომ ძალიან დაბალი გადასახადი აქვს კონკრეტულ ფირმას გადასახდელი ბიუჯეტში. თუკი გადასახადი იქნება, როგორც თქვენ ამბობთ, რომ არის დაბალი და იქნება გაცილებით თქვა სოლიდური, ამ შემთხვევაში როგორ ფიქრობთ, იქნება ნიკაშენება კაფესი ბიზნესში წოლილი? როდესაც თვითონ ამბობენ, რომ ქალაქს უნდა ჰქონდეს შემოსავალი და ჩვენ ამიტომ მივდივართ ამ დათხოვებებზე, მე სწორედ ამიტომ ეს გავაკეთე განცხადება, თორე არამცა და არამც არც ერთ სკვერში არ უნდა მოხდეს მშენებლობა, ტროტუარზე არ უნდა განხორციელდეს მშენებლობა და მე ამასთან დაკავშირებით ვისაუბრე. რაც შეეხება ნიკა ლატარიას საუბარს, ეხლა ქუთაისში ვცხოვრობთ ყველანი, ხო? ნიკა ლატარიას მთელი ქალაქი იცნობს.
და ნუ ცოტა უხერხულია მისგან იმ თემებზე ლაპარაკი, რაც მიმართულებითაც ჩემზე ლაპარაკობს, მას სერიოზულად თვითონ ხონდა მსგავსი პრობლემები და ამიტომ მე აღარ დავკონკრეტდები, მე არ დავალ ნიკალატარიას დონემდე, უფრო მეცაც ვიტყვი, ეს არის ქუჩის ბიჭის საუბარი, საკრებულოში მოსვლამდე ერთი წამი და არაკორექტური არაფერი არ მთქობს, ნამდვილად ქუჩის ბიჭის საუბარი. ბატონი ნიკა იმ საკრებულომდე არსად არ ყოფილა, იყო ქუჩაში. გამომდინარე აქედან, მე კიდევ ერთხელ მოუწოდებ მას, რომ უბრალოდ მსგავსი განცხადებებისგან, ქმედებებისგან ცოტა თავი შეიკავოს, თორემ ამით ნატო ქათამაძეს არაფერი არ აკლდება, თვითონ აკლდება. ვინაიდან ახლა პრეტენზია თუ აქვს ადამიანობაზე, მაშინ უბრალოდ სხვა ცოტა ადამიანურად უნდა მოიქცეს. ეს უკვე მისი პრობლემა, მე საერთოდ არ მაინტერესებს, ჩემთვის ეს წასულია, მე მაინტერესებს დღევანდელი ქუთაისი. რა ხდება დღეს ქუთაისში? კი ბატონო, დღევანდელი ქუთაისი, მე მოვდივარ ბიზნესიდან. კი ბატონო, მოდის ბიზნესი და მე დოკუმენტი მაქვს წამოღებული. ეს ალბათ არ არის დანაშაული, ხო? ეს არა, როგორ გეკადრება? სადა წერია? ნაციონალური მოძრაობის შემომწირველები. და 2012, 2010-ში, 2008 წელს ნიკალატარია, ერთიანი ნაციონალური ნიკალატარიას შეპესე ნიკოილი საკმაოდ სოლიდური თანხით 30000, 12000 დაფინანსებდა ერთიან ნაციონალურ მოძრაობას და სერიოზული შემომწირველი იყო ერთიან ნაციონალურ მოძრაობას. ნიკალატარიას პრინციპები არ გააჩნია. მას უნდა იყოს ხელისუფლებას და რათა თავისი ბიზნესის ლობირება განახორციელოს და რომელთანაც არის, მას კიდეც აფინანსებს და კიდეც სარგებლობს იქიდან. თუმცა უმეტესობა ბიზნესმენები აფინანსებდნენ კაპიტალისტურ მაშინ და ხელისუფლების პარტიას. არა, ერთი წამი თუნდა დავასრულო. ის სარგებლობს ბიუჯეტიდან, ის არის ლობირებს ბიზნეს თქო და გავმარტავ კიდევ, მაგრამ მეორე. ბატონი ნიკალატარი არის ქუთაისის საკრებულოში, საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე. დიახ. ისღებულობს მაღალ ხელფას. 2150 ლარი აქვს. ამავდროულად მე მაქვს დოკუმენტები წამოღებული, სადაც წერია ნიკალატარიას ბექა ყანჩელს ხელფასის ოდენი დანამატებია ყოველთვიურად აღებული. თუმცა ამბობს, რომ ამ ფულს თვითონ კი არ მიაქვს, არამედ გაჭირვებულებს ურიგებს. მე ერთი რა მაინტერესებს? სხვის ხარჯზე ეხმარება გაჭირვებულებს და თავის პიარს იკეთებს? მაშინ ჩვენ იმ თანხას ჩავდებით რომელიმე პროგრამაში და არა ნიკალატარიას ხელით მოწყალება გაგვეცა. ეს არის დოკუმენტი, რომელიც მათ გასცეს. მე ნატო ქათამაძე პირნათელი ვარ ჩემს ამურჩეველთან. მე აერთი თეთრი არ ამა ქუთაისის საკრებულოდან აღებული უფლებამოსილების განხორციელებისთვის და უფრო მეც ვიტყვი, დილიდან საღამომდე ვზივარ, დილიდან საღამომდე ემსახურები ქუთაისის მოსახლეობას განურჩევლად იმისა, ჩემი მაჟორიტარული ოლქის არის თუ სხვა. რა შეიძლება ნიკალატარიას ბრალდებებს? აი, თუმცა ეს მესმის მე, რომ თქვენ ზოგადად ფიქრობთ, რომ შესაძლოა პროგრამულად უფრო მიზნობრივი ყოფილიყო, მაგრამ ეს ალბათ მაინც ნებისმიერ დეპუტატის უფლება, საკუთარი ხელფასი, მე მესმის, რომ ეს ბიუჯეტის ფულია, თუმცა ალბათ ხელფასი არ არის საუბარი, მაგრამ დანამატს როდესაც აძლევე და დანამატის გაცემის საფუძველში უწერია ზეგანაკვეთური სამუშაოსათვის, ზედმეტი სამუშაოსათვის, ძალიან რომ დაიტვირთნენ თურმე ბიჭები ამისთვის გადაუხადეს თანხა, მე ამაზე ვდაობ და ამაზე ვარ. არ დაიტვირთნენ კაპიტანატო, არ მუშაობენ შესაბამისად. მე თქვენ ჟურნალისტებს შემიძლიათ ექსკურსიაზე წაგიყვანოთ და ნახოთ, რომელი არის ოთახში, ან რას აკეთებენ. უბრალოდ სირცხვილია. მე არაერთხელ გავაკეთე განცხადება, საკრებულოში არის თანამდებობის პირები, თვეები გადის საკრებულოში, არ შემოდის და ხელფასებს იღებენ. იტყვა რომ ხალხთან არიან. შესაძლოა. 24 საათი. არა, მე არ ვამბობ, მე პასუხი. მე კიდევ ერთ რომელ ხალხთან არის? იმის ხალხი ჩემთან მოდის. და იმ ხალხს მე ხვდები, იმ ხალხს მე ვცემ პასუხს, იმ ხალხს მე ვეხმარები. ამიტომ მე ერთი რამის თქმა მინდა, რომ პირნათელი ვარ ჩემს ამობჩეველთან, რასაც ვიტყვი. არ კეკლუცო, ვარ ის რაც ვარ, განსხვავებით იმისგან, როდესაც რაღაცა თავისი ნიღაბი ქონდა მორგებული და როდესაც თითქოს და აი ნატო ქათამაძე არის კონფლიქტური ყველა საკრებულოზე. კი ბატონო, მე ყველა საკრებულოზე მაქვს ჩემი განსხვავებული პოზიცია, მათგან განსხვავებით. მაგრამ პრინციპული პოზიცია, ნამდვილად არ დაუჭერ მხარს მსგავსი ტიპის გაცვლებს. ნამდვილად არ დაუჭერ მხარს, როდესაც ვიღაცას რაღაცას ართმევენ და იმისანაცვლოდ მე მოსახლეობა ზარალდება. სწორედაც, კი ბატონო, ვარ ამ შემთხვევაში პრინციპული. თვითონ აბა გადახედონ საკრებულოს ხდომებს. უყუროს ქუთაისის მოსახლეობამ. სად არის ნიკალატარიას? ოდესმე მისი სიტყვა ერთი გაუგონიათ?
საკრებულოს ხდომა არ არის მხოლოდ ხელის აწევა დაწევა. კომისიის ხდომა არ არის მხოლოდ ხელის აწევა დაწევა. მათმა სამსახურმა იმ კომისიაზე, რომელსაც ინციდენტი მოხდა, გააშხერა ფაქტები, ისა ფოტოები, სადაც არის საკრებულოს წევრები, ყველას თითო ფურცელი უდევს. ერთადერთი მე მაქვს მთელი პაპკა დოკუმენტების წაღებული. ყველას თითო ფურცელი უდევს. რა იყო ამ დოკუმენტებში, კაპიტანატო? შვიდი საკითხი გადიოდა. შვიდი საკითხი, რომელზეც უნდა გვემსჯელა, მაგრამ ესენი არ იყვნენ სამჯელად მოსულები, იმიტომ რომ ქალაქის მერი ამოვიდა და მათ უნდათ რომ თავი მოეწონებიათ, რაც შეიძლება შეექოთ ქალაქის მერი თავისი აღშენებლობისთვის და გამომდინარე არავის არ აინტერესებს რა საკითხები იყო შემოსული და სწორედ ჩემს კითხვას რომ რატომ უნდა მოხდეს, გაგვარკვიეთ, გაგვაგებინეთ, მე მაინტერესებს და ასე შემდეგ. მოყვა ეს გაურკვევლობა და ეს უხამსი საქციელი. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველა ადამიანი აკეთებს იმას, რაც არის. კოკასაშიგან რაც ადგასო და რაც დგას მასში ის არის. მე ახლა რას არ უნდა დავიწყო მისი გაკეთილშობილება, ან მისი ანტიპიარი, მე ვერაფერს ვერ უზამ. ძალიან კარგად იცის მისმა სამეზობლო და გადაიხედონ 20 წლის წინ რა იყო, ვინ იყო, სად იყო. კაპიტანატო, არგო, კაფე არგო, რომელზეც ახლა თქვენ საუბრობდეთ პრინციპში დღეს ჩვენ გადაცემის სხვა სტუმრებმაც ისაუბრეს. თქვენ ამბობთ, რომ სარგებელი ან ზიანი მოსახლეობისთვის. როგორ ფიქრობთ, უნდა ტურისტული თვალსაზრისით, რასაც ამბობს თვითმმართველობა, სწორედ ამ ადგილზე კაფეს აშენება ქალაქს ამ კუთხით მოუტანს თუ არა ერთგვარად წარმატებას იქნება თუ არა საინტერესო სტუდენტებისთვის? ერთგვარად კომპლექსი ისაუბრა მერის მოადგილე ბატონო კოტეს. იცით რა, მერის მოადგილე იმიტომ უნდა ისაუბროს ეგრე, რომ თვითონ მერის განცებულია ეს გადაწყვეტილება, მისი გამით არის ნებართვით გაცემული და ბუნებრივი, ახლა მისი წარმომადგენელი მერის ინტერესებს დაიცავს, ხო? მე პირადად ვამბობ და ვრჩები იმაზე, რომ იქ სადაც შენდება, არ უნდა აშენდეს, უამრავი ადგილებია. ჩვენ თუ ვიძახის ქალაქის განვითარებას, ქალაქის გარეუბანში გაკეთეს, მაგრამ გარეუბანში სარგებელს ვერ ნახავდნენ. ასევე სადაო თემა იყო ბუხაიძეზე 18 ნომერში, მიმდებარე სკვერში. კი ბატონო. მშენებლობა, მოსახლეობის პროტესტი მოხდა. მოსახლეობა ქუჩაში იდგა, იწვა ღამით და ყველაზე საინტერესო რა არის, დათანხმდნენ ისინი. რომ ჩვენ დროებით წავალ და ვიფიქრებ სანაცვლო ფარცე, ჩვენ მეპირადად ვიყავი ჩართული და შევთავაზე ქალაქის გარეუბანი, არ წამოვიდნენ ამაზე. მან ის ინტერესები იყო, კაპიტანატო, თქვენ ინფორმაცია გაქვთ? Ну, ჩემთვის ცნობილია, რომ ყოფილი პროკურორი ჯუბალელაძის, რომელიც სამტრედიის პროკურორი იყო და დღეს ახლა არ ვიცი სად არის, იქ იკვეთებოდა ყოფილი გუბერნატორის ინტერესებიც და ბუნებრივია ახლა. ყოფილი გუბერნატორის ის ვინც უშიშროებიდან ყავდა ჩვენ. ანუ გამომდინარე აქედან, მე პირადად ნატო ქათამაძე ვიქნები იქ, სადაც იქნება ჩემი ამორჩეველი. მე არ მოვსულ ვარ ქუთაისის საკრებულოში ფული საკეთებლად. მე არ მოვსულ ვარ აქ იმის გამო, რომ მოვიხიბლო სკამით. მე მოვედი იმის გამო, რომ საქმე ვაკეთო და როდესაც ჩემი უფლებამოსილების ვადა დამთავრდება, როდესაც მივალ ჩემს ამორჩეველთან, მე არ უნდა შემცხვეს მისი თვალებში შეხედვის და უფრო მეც ვიტყვი. დღეს მე რაც არ უნდა ვილაპარაკო. მე მისმეს ამორჩეველი, მე მისმეს ადამიანები, ვინც დამიჯერებს, ვინც არ დამიჯერებს. იმიტომ არ დამიჯერებს, რომ ცალცალკე მომჩივანი ყველა მართალია. აქ ძალიან კარგი იქნებოდა. დამჯდარიყო ბატონი ლიკა ლატარია. და ეთქვა თუ რა მქონდა სათქმელი და ის ადამიანი, ვინც ახლა ჩვენ გვისმეს, დაინახავდა მტყუანსა და მართალს. მე ვფიქრობ, რომ ბატონი ნიკა ჩვენს ეთერშიც გასცემს პასუხებს ამ კითხვებს, უბრალოდ კიდევ ერთხელ გარმოვიყენოთ. არა, მე ვერ ვიტყვი რომ არ მოსვენ, იმიტომ რომ მე არაზრას არ ვითქვამს რომ ნიკა ლატარია მჭირდებოდა, რომ რომელიმე კონკრეტული საკითხისთვის ნამდვილად ეს შეგიძლიათ გადამოწოთ პირ სამსახურთანაც. არა, მე თქვენ არ გედავებით, უბრალოდ მე კიდევ ერთხელ ვამბობ. ამიტომაც ვიტყვი მეც რომ კარგი იყო მოსულიყო და ცოტა რა ვიცი ახლა კაცისგან რა ვიცი ცოტა რთულია იმის ლაპარაკი რა, აი კონფლიქტურია და კი ბატონო, აი თქვენ კაპიტანატო, თქვენ ამბობთ რომ ერთგვარად პოლიტიკური ელფერი შესაძლოა კონდეს ამ ყველაფერს, იმიტომ რომ თქვენ როგორც პრინციპში უკვე გააჟღერეთ, აპირებთ იყოთ ქალაქის მაჟორიტარი. იგივეს ამბობს ასე რომ თქვათ მეორე მხარეც, ბატონო ნიკამაც აღნიშნა რომ ეს ერთგვარად პოლიტიკური დაინტერესება. აი რატომ საუბრობთ თუნდაც ამ პოლიტიკურ ელფერზე?
რატომ ფიქრობთ რომ ეს არის? ისიც რა არის? გამომდინარე იქიდან, როდესაც რაღაც თქვენი ინტერესები ეჯახება, ასე რომ ვთქვა, ვინ ეს? არ გამორიცხული და მე სულ დავიწყოთ იქიდან, რომ მე პირადად როდესაც შევედი საკრებულოში, დავინახე რომ იქ დაიწყო გადაჯგუფება, დაიწყო სხვადასხვა ინტერესები, ნუ ბუნებრივია, მე ჩემი პრინციპულობა მქონდა და არავის ინტერესში არ ჩავჯექი, ვერ შემაშინეს, ვერ მომისყიდეს, ვერ დამაშენტაჟე, სათქმა უნდა იყო და ბუნებრივია ამ ყველაზე მე ვიყავი პრივატული საუბარი, პრივატული საუბარი. გამომდინარე აქედან მე ჩემი პრინციპების ერთგული დარჩი, აი ამის მერე წამოვიდა დაპირისპირება. წამოვიდა დაპირისპირება, თუმცა ეხლა მე არ მივეკუთვნები იმ კატეგორიას და ორი წელი არა ვარ ათაქავარ, საკმაოდ კარგად ვიცი მსგავსი ტიპის ადამიანებს როგორ ვუპასუხო. მე მქონდა ჩემი პოზიციები და ნუ მოხდა ისე რომ ყველა საკრებულოს ხდომაზე მიდიოდა ჩემი და ქალაქის მერის ოპონირება, ძალიან ცნობილი. შემდეგ ბოლო პერიოდში საკმაოდ დათვა ურთიერთობები და გამიჩნდა ძალიან ეჭვი რომ ნუ რა ხდება? ნუ მიხვდნენ ალბათ რომ ნუ ჩემთან კამაც და ჩხუბს ურჩევნოდათ გამოსულიყვნენ თანამშრომლობაზე. თუმცა რომ თანამშრომლობაზე მესაუბრები, როდესაც მე აქ მოვდიოდი, წამოვიღე გასული წლის ინფრასტრუქტურაში დახარჯული თანხები მუნიციპალიტეტების მიხედვით. აქ კარგად ჩანს ნიკა ლატარიასთან საფიჩხიაზე დახარჯულია 2,255,000 ლარი. ნატო ქათამაძესთან გამარჯვებაზე დახარჯულია 338,000 ლარი. ეს თანხა ლატარიასა და საფიჩხიაზე გაზრდილია 8 მილიონამდე. ჩემთან არაფერი არ მომატებულა. რატომ? იმიტომ რომ როგორ ფიქრობთ რატომ? შესაძლოა იყოს იქ უფრო მეტი საჭიროება გამორიცხავთ ამას. პიარს იკეთებენ, მათ გათვლები ჰქონდათ, საკუთარი გათვლები ჰქონდათ, თუმცა ისეთი უვარგისი აღმოჩნდნენ ის ფირმები და ისეთ უვარგისად აკეთებდნენ საქმეს, პიარი ანტიპიარად შემოუბრუნდა. თუმცა გელათის ქუჩაზე ძალიან ბევრჯერ გასა ეგივე ქალაქის მერმა პასუხი რომ ეს იყვერდო რა თა ვიზიტი, სავიზიტო ბარათი ქალაქის. ქალაქის იმ დამთავრდა იმ წლის, ისე დამთავრდა იმ წლის ტურისტული სეზონი. დიახ. პირიქით ტურისტებს იქ წვალების მეტი არაფერი არ უნახავს და იქ სარგებელი არ ყოფილა. კაპტონატო, რა ხდება დღეს ქუთაისში? თქვენ აღნიშნეთ იგივე ISO სერტიფიკატი, რომელთან დაკავშირებითაც თქვენ ასევე განსხვავებული მოსაზრება გაქვთ. ზოგადად თქვენ თუ ხართ კმაყოფილი და როგორ ფიქრობთ, მუშაობს თორა თვითმართველობა ეფექტურად? დღეს რაც ხდება ქუთაისში, აი ამ სურათით თუ ხართ კმაყოფილი. მე ვთქვი და კიდევ გავიმეორებ. ვერ ვიტყვი, რომ ცუდია და წინა ხელისუფლება ჯობდა. თუმცა ვერ ვიც, ვერც იმას ვერ ვიტყვი, რომ ხალხი ხელისუფლებას გულისხმობთ წინას, ქალაქის მერებს. ჩვენ ორ მოძრაობას გულისხმობ, რა თქმა უნდა. და ვერც ვიტყვი, რომ კარგია. და რატომ არ არის კარგი? რატომ არ არის კარგი? იგი ჩავარდნები მქონდა. თუნდაც ის. კონკრეტულად სა. ერთადერთი დეპუტატი ვიყავი, რომელიც ღიად გამოვიდა და აფიქსირა ხარდაჭერა გათავისუფლებული ბაღის დირექტორების ხარჯ და გვერდი დადეკი. ერთადერთი ეს იყო შეცდომა თვითმართველობის ამას. რა თქმა უნდა, ყველაზე დიდი შეცდომა. როდესაც ერთი და იგივე დანაშაულზე რამდენიმე სახელს ადებ. ერთი დაუქვითა ხალფასი ერთი დღის შემდეგ გაათავისუფლა სამსახურიდან და გაათავისუფლა როგორ? იმ დღეს პროცესების. არა, იმ დღეს ტრეინინგზე ყავდათ, გასაუბრება და ატესტაციები ჩაუტარეს და საღამოს გაათავისუფლების ზანებები მისცეს ხელში. ეს ყველაზე დიდი შეცდომა რაც იყო. მეორე ყველაზე დიდი შეცდომა რაც არის და შეიძლება უფრო პირველი შეცდომა იყო დღიდან საკრებულოში შესვლისა. მეუბნებოდი ქალაქის მეს, ეს პორტირებული ხალხი, რომლებიც აზიანებენ ქართული ოცნების იმიჯს, არ გინდა. ვინ არის ეს პორტირებული ხალხი? ბატონატო, დიახ. რომელმაც საკრე ჩვენი გამარჯვების შემდეგ 2012 წელს როგორც კი გავიმარჯვეთ, ეგრევე დეკემბრის თვეში შექმნა IP ბოტანიკური ბაღის, შემდეგ იანვრის თვეში დაწერა განცხადება საკრებულოს თავმჯდომარეობიდან წასვლაზე და თებერვლის თვეში დაინიშნა IP-ის ხელმძღვანელად მაღალ ხელფასზე. ანუ საკუთარ თავს გაუმზადა სამსახური. ლადო პატარიძე, რომელიც ბევრ სკანდალთან არის ასოცირებული, ბაღების IP-ში მთელი ის შემადგენლობა ვერტიკალი და რომელი ერთი დავასახელო. მე არ ვერჩი რიგით ადამიანებს, რომლებიც რიგი თანამდებობებზე არიან. თუ ისინი არ იყვნენ აქტიური ზონდერები, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანი უნდა მუშაობდეს და არ ერთი რომელიმე პოლიტიკური პარტიის, მაგრამ პოლიტიკის განკარგავი და ის ადამიანები, რომლებიც წლების მანძილზე აზიანებდნენ ქუთაისის იმიჯს და ებრძოდნენ ქართულ ოცნებას. მოდი დავანებოთ თავი რესპუბლიკურ პარტიას და ჩემს 13 წლიან ბრძოლას. ებრძოდნენ 2012 წელს
იმას ქართულ ოცნებას, ის ხალხი ყველა ჩაიხუტა შოთამორღულია. ეს იყო ყველაზე დიდი შეცდომა. თქვი როგორ ფიქრობთ, თქვა თუ კი იყო საქმის პროფესიონალი, ასრულებდნენ მის საქმეს კარგად? სწორედ მაგი ვთქვი, ის ადამიანი, ვინც არის დაბალ საფეხურზე, უნდა დარჩეს, მაგრამ ის თალხი, ვინც პოლიტიკური თანამდებობის პირები იყვნენ და თუნდაც ახვადაგიანი საკრებულოს თავმჯდომარე იყო. და ლადო პატარიძე და ასეთი ადამიანები ნამდვილად არ უნდა დარჩენილიყვნენ. კი ბატონო, უნდა დავასვათ სამწუხაროდ კაპიტანად და გავიდა ჩვენი დრო. ძალიან მოკლედ მითხარით, თქვენ აღნიშნეთ უარყოფითი იმხარეები, თუმცა ამბობთ რომ აქვს დადებითი იმხარეებიც თვითმართველობის მუშაობას. აი რა მოგწონთ თქვენ ძალიან მოკლედ რომ მითხრათ? სადაც ახმები თუნდაც ქალაქის მერს, მერიას, თვითმართველობას? არა, ნუ მე ვეთანხმების რომ ახლა ინფრასტრუქტურული პროექტები ხორციელდება, მოიხსენებათ მართალია ის არ ხდება გამარჯვებაზე, მაგრამ ქალაქში ხო იხარჯება ის თანხა და ქალაქს ხო ხმარდება. მე ახლა ამ შემთხვევაში როგორც გამარჯვების მაჟორიტარი ვლობირებ გამარჯვებას და სწორედ იქეთ მინდა მთელი ჩემი ეს რესურსი დავხარჯო, მაგრამ მე ვარ საკრებულოს წევრი და ბუნებრივია დაინტერესებული ვარ თელს ქუთაისში და ჩემთან რომ მოდის ადამიანი, მას არ ვეკითხები რომელი უბნელია. მე ვარ დეპუტატი, უნდა მოემსახურო ყველას და მე მიხარია რომ რაღაცა კეთდება. და სწორედ ეს არის ის პლუსი, რასაც მე ნამდვილად ვიტყოდი პლუსი. კარგი, დიდი მადლობა, რომ მოგწონდით და მონაწილეობთ გადაცემაში. კიდევ მოგიწევთ აუცილებლად. დაწერულია კიდევ არაერთხელ ისაუბრო თქვენ ძალიან ასე დეტალურად. ფიქრობ, მაყურებლისთვისაც ამ თემაზე საინტერესოა.